დღეს ყველას, ეს არის 20 გამინგი და დღეს ჩემო მეგობრებო მე გადავიღებ ვიდეო გაკვეთილს თუ როგორ უნდა გადავიღოთ ვიდეო რაიმე პროგრამით. ეს პროგრამა იქნება Action-ი. და მეც ძალიან მინდოდა ამ პროგრამით რომ გადამეღო ვიდეოები და ვისწავლე როგორც იქნა ეს ყველაფერი. ვისწავლე და გადავწყვიტე რომ როგორც მე მჭირდებოდა და ძლივას ვიპოვე ეს რაღაცა ისე რომ გამეკეთებინა და ხალხისთვის უფრო რომ ანუ თან კარგად ავხსნი ყველაფერს, ძალიან კარგად და ხალხს რომ მოეწონოს რა. გივიკოც აქ არის ჩვენთან უბრალოდ ესე იქნება ჩვენთან, გივი რავი მიესალმე. უბრალოდ იქნება ესე და ეხლა მე შევალ აი ეს ლინკია. აი ეს არის. აი ეს ამ ლინკს მოვაყოლებ, აი ამ ლინკს მოვაყოლებ აღწერაში. ჩვეულებრივად ესე გამორთოთ. აი აღწერაში მოვაყოლებთ და აუცილებლად უნდა გქონდეს ტორენტი, აქაც არის ტორენტის ნიშანი. მე მაგალითად ბიტი ტორენტს გამოვიყენებ, შეგიძლიათ უტორენტი გამოიყენოთ და დავაწვევით აი ეს ჩვეულებრივად. ეს რაღაცა ესე ამოგვიგდებს, მაგრამ წავშალოთ იქ ჩვენ რაღაცა World of Tank-იო, მაგრამ არ გვაწყობს ჩვენ. აი ესე და მოიცადეთ. აჰა, აი ესე დააწვევით ამას. უყურეთ. და აქ დაიწყება, ოკეი. და აქ დაიწყება ესე ატვირთვა. ეხლა უყურეთ, ეს უცებ ჩაიტვირთება და ესა დაგიბრუნდებით ამასობაში დავასტოპებ რამე. კაროჩე ჩაიტვირთა ეს ყველაფერი, ჩაწერა კომპიუტერმა. შემდეგ ეხლა დავაწვევით sending, აი ესე, sending და აქ არის ორი რაღაც. ეს ორივე რაღაცა. ეხლა ჩვენ უყურე, ეს უნდა წავშალოთ, მე აღარ მჭირდება. Remover. ესეც გამოვრთოთ, ესეც ამ ლინკს მოვაყოლებ აუცილებლად. აი ამას ჩავკეცავ, ესე დამჭირდება და დაგვრჩა ეს. ეხლა ეს უყურეთ, აი ამას დავაწვევით, ამას გამოვრთავთ. ცოტა მოიცადეთ, აჰა, ესე რა. ცოტა მალე, მოდი ეს ბიტორენტიც აქ ჩავაგდებ ჩემთან, ჩემ პაპკაში. Run. ესე და დაიწყებს ესე უკვე დაინსტალირებას. ეხლა ორჯერ დავიწყე, ერთს გამოვრთავ. აუ, მე მგონი არა. ვაიმე. ეს იღებს თავის თვინ. აუ, ერთხელ დამიწერ. ამ ყველაფერს ახალი დავიმიზავნებ და არ ვიცი, დაბრუნდებით. შემეშალა რა უცებ და გავაკეთებ და მოვალ. ვაგრძელებთ, ყველაფერი გავაკეთებ, პატარ-პატარა ხარვეზებია. აი ესე დავაჭერთ, მე უცებ run, ამას გამოვთქვით. აი დაიწყო ესე, ინსტალირდება. ორჯერ გავაკეთე თურმე და მე მეგონა აი ეს რომელთაც ვიღებ და ეს ის არის რომელიც უნდა დავინსტალიროთ. თქვენ თუ გინდა რუსული დაინსტალირეთ, მე ინგლისურს ვაინსტალირებ, იმიტომ ინგლისური უფრო გამეგება რუსულთან შედარებით. ესე აუცილებლად აი ეს უნდა მოვშალოთ, აი პტიჩკა რუსულია ეს უნდა მოვშალოთ ეს. რადგან ამოგვიგდებს იმებს, რაღაცა რეკლამებს და საშინელებაა. მერე next, მერე ჩავაგდებთ, მაგალითად მე D დისკზე ვაგდებ ხოლმე, თქვენ რაზეც გინდათ ჩააგდეთ. მერე და დავაწვევით install. ეს ყველაფერი დაინსტალირდება, აი ეგრევე, აი install და დაინსტალირდება ყველაფერი ძალიან კარგად, არაფერი არ მოვა და აი ესე გამოვრთავ მე ეხლა დაინსტალირებული მაქვს, აღარ დამჭირდება და უყურეთ. ეხლა მე აქედან აი აქ გადასვლები არ შემიძლია. არაფერი არ შემიძლია და ამიტომ ეხლა განახებთ. და ასევე როგორ უნდა ჩავიწეროთ აქციონი ხმა. ეს ხო დავაინსტალირეთ, დააწვევით იქ ყველაფერი კარგად არისო, გაგიწერთ ესე და ეს ყველაფერი ჩაიწერება და ამოგიგდებს ესეთ რაღაცას და აი ეს არის ზუსტად აქციონი და აქედან უნდა გადავიღოთ ჩვენ ვიდეოები. ბანდიკამი მე წავშალე, იმიტომ ძალიან ცუდი პროგრამაა, ეს კარგი ხარისხითაც იღებს და ეხლა უყურეთ. აი აქედან მე გადასვლა არ შემიძლია, მხოლოდ აი ეს არის ჩვენი და აი ეს თამაშების არის, მაგრამ აქედან არ იხმაროთ, ვერც იხმართ. აი მხოლოდ ის არის ჩვენი. აი აქედან იღებთ ვიდეოს აქ შეხვალთ და უყურეთ. ხმა როგორ, აი აქ წერია, არ წერია always record, ეს მე გადავაყენე, არ ეწერა, სულ სხვანაირად ეწერა და მაგის გამო ხმა არ ისმის. Always record დავაყენებთ, მერე აქ 60-ზე ეყენება, მერე კარგი ხარისხი რო ქონდეს და რაღაცა, აი 60-ზე ხო აიყენება თვითონ. 1080-ზე დავაყენებთ პიქსელი მე მგონი, ავიზი აყენია და აი ეს უნდა შევცვალოთ 1080-ზე და always record. თუ გინდათ ეს სკრინშოტი გაუკეთეთ, თუ გინდა როგორც მე ვაკეთებ, თქვენ ისე გააკეთეთ ჩემთან ერთად. თუ გინდა სკრინშოტი გაუკეთეთ, თუ გინდა ასე ქენით, რავი, რაც გინდათ, იმიტომ ასე ყველაფერი გაკეთდება. და. ეს იყო სულ ჩვენი ვიდეო. მე მგონი ძალიან კარგი გამოვიდა. იმიტომ მე ისე ძალიან მაინტერესებდა და ვიღაცის ვიდეო ვერ ვნახე, მაგრამ ერთი ადამიანის ვიდეოს მის სახეს, მის ჩანელს არ ვიტყვი და ძალიან მომეწონა და გადავწყვიტე რომ მეც ეს ვიდეოები გამევავრცელებინა ასე თუ ისე და გადავიქნა ესეთი კარგი ვიდეო. კაროჩე, დღეს ჩვენ ამით დაგემშვიდობებით. აბა მომავალ შეხვედრამდე. გივი დაემშვიდობე. კარგად. აბა ნახვამდის.